Visats mogiçerat gadit nu gaatsobi katso. Ay akarı suratı sadet motoruyla. Ay kucak var askeriye. Ay kucak var askeriye da. Eğer tatil ko. Zalyan ne haber getir petrolü. Tu artistebi, oryatas, ays oryatas, sormetsas. Diyarı rodesat gayes na akademiya, da akar. Zaki ne ben itandıyım. Ya, gayes, am amit şey yap aradı. Da dağsa şey yap at kot tamamıştır. Yemez mi tine buda? Evre, evutu kot. Hani maaz, Kristian Oro Mozon şeyle var, evet fagnatil şey ne ta gapos. Ქვეყნის თვისაც ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი სიმბოლოა ჩემი აზრით. Ვინც რაღაც ადამიანური ღირებულებები მაღალ ეტაპზე აიყვანა და ყველასთვის ხელმისაწვდომი გახადა ის წარმატება და ის მიღწევები რაც თვითონ გააკეთა ამ ქვეყნისთვის. Მოთხარი, ახლა 16 წლის ყარაცხელიამ და 15 წლის დავითაშვილმა საქართველოს ჩემპიონატი თუ ვერ ითამაშეს მეთქი Maşet koyulat zırdit matam akademiyası da arka plan saçıyor. Rakoru gahten o erti çıkarmeti o siz listede. Nu Napoli armit kos. Mera utkarı o çıkarmeti listede ba. Magat an Real şeyen Liverpool şunu da itamaşın metkiz. Spaz bablau kırnavu şehir kirdini video ka.